იმიტირებული კოლ-ცენტრის შექმნაში ადანაშაულებენ გიორგი ვაშაძე ხელისუფლებას მის წინააღმდეგ სპეცოპერაციაში ზდებს ბრალს. კომპანია მიხელ არახამიას სახელით აპრილშია რეგისტრირებული. მაისის დასაწყისში რამდენიმე დღის წინ კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეცოპერაცია ჩაატარა. საქმე ისაა, რომ ოფისი ნაქირავებია იმ შენობაში, რომლის ერთ-ერთი მეწილე გიორგი ვაშაძის ძმა. ფორმულას ხელშია აპრილში რეგისტრირებული კომპანიის სადამფუძნებლო დოკუმენტი, რომელიც არაერთ ეჭვს აღძრავს. თავად მიხეილ არახამიას პოვნაც სტრატეგი აღმაშენებლის ლიდერი ვარაუდობს, რომ ეს პირი ხელისუფლებამ გამოიყენა, შემდეგ კი ქვეყანა დაატოვებინა. მიხეილ არახამია უკრაინის ხელისუფლების ერთ-ერთი ლიდერის დავით არახამიას ნახევარძმა, რომელთანაც, როგორც ცნობილია, უკრაინელ პოლიტიკოს ურთიერთობა არ აქვს. ვარაუდობენ, რომ ეს პირი ხელისუფლებამ საგანგებოდ დაამუშავა, რომ დავით არახამიას წინააღმდეგაც გამოეყენებინა, რომელიც ივანიშვილის გარემოცვას მუდმივად აფრთხილებს სანქციების დაწესების შესახებ. ჩვენი კორესპონდენტი სალომე ბოკუჩავა არ ყვებდა დეტალებს. ვახო, ელისო, დიახ, ფორმულა მოიპოვა ის დოკუმენტი, რომელიც ასახავს ახალი კომპანიის, როგორც დარეგისტრირების ხელშეკრულებას, ასევე მონაცემებს, მათ შორის მიხეილ არახამიას იურიდიულ და არაიურიდიულ მისამართებს. ჩვენ ვიმყოფებოდით თავისთავად ამ მისამართებზე, თუმცა ადგილზე გვეუბნებიან, რომ ასეთი მისამართი არ არის ამ ქუჩაზე. მეტიც გვეუბნებოდნენ, რომ მიხეილ კიდევ ერთ მისამართზე გვეუბნებოდნენ, რომ მიხეილ არახამიამ რამდენიმე თვის წინ გაყიდა მისი საცხოვრებელი ბინა. მიუხედავად ამისა, სწორედ ეს მისამართი აქვს მითითებული ახალი კომპანიის იურიდიულ მისამართად არახამიას. ასევე საეჭვო კიდევ ერთი გარემოება, ის ტელეფონის ნომერი, რომელიც არის ამ დოკუმენტებში მითითებული. ჩვენ დავრეკეთ ამ ტელეფონის ნომერზე. მის ნაცვლად ტელეფონს პასუხობს ლევან ნიორაძე, რომელიც აცხადებს, რომ მიხეილ არახამიას საერთოდ არ იცნობს. თავისთავად ეს ფაქტები ეჭვებს ბადებს მიხეილ გიორგი ვაშაძისთვის, რომელიც აცხადებს, რომ არ არის გამორიცხული სუსმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ დადგა იმიტირებული კოლ-ცენტრი, რის გამოც გამოიყენეს მიხეილ არახამია, რომელიც გახლავთ რადას დეპუტატის დავით არახამიას ნახევარძმა. ჩვენ ინფორმაციით ძმები ერთმანეთს არ ეკონტაქტებიან. დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ვცდილობდით გვეპოვა მიხეილ არახამია, თუმცა ეს თითქმის შეუძლებელი აღმოჩნდა. ამ დოკუმენტის მიხედვით Lion 7 Group-ი მიხეილ არახამია 19 აპრილს დაარეგისტრირა. დოკუმენტის მიხედვით შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება დიდ დიღომში პეტრე იბერის მეშვიდე შესახვევში მდებარეობს. ფორმულა ინფორმაციის გადასამოწმებლად ადგილზე მივიდა. დოკუმენტის მიხედვით მიხეილ არახამია ბინა 19-ში უნდა დაგხვედროდა. ადგილზე კარს 19-ის ნაცვლად პირველი ნომერი აწერია. მას არც ჩვენ გვიღებენ და არც მეზობლებს. ხორობდა და უკვე მე მაგ ნახილია და გაღარცხორობენ. არავის არ მკითხავს ახლა ეს დღეები ეს კაცი. არა, რა უშენ ხო ჩემო, არა, რა მე და მე ვუძღობ. იმასთანაც ვინმე რომ მე ეკითხო ოჭოლი. ეს მკითხულობა რა. ანუ ბოლოს ეს ხო თქვენი ძებელი იყო. იყო კი, ბავშვებს ვიცნობ ამას არ ვიცი. მე ვაფშე არ მენახავს მაგი, მაგრამ ბავშვებს ხედავდი და ცოლს, მაგი არიყო. აა, საქართველოსი არიყო? არა, არ ვიცი, საქართველოსი იყო თუ როგორ არიყო, ალბათ იყო. იცით ისე რა საკეთებდა, რა საქმეა? არა. რაღაც სასწავლო ცენტრი ქონდა? რა ქონდა? სასწავლო ცენტრი ქონდა? აზერო. არ გაგიგიათ რომ მისი ძმა დავით არახამია იყო? საჯარო რეესტრის სადამფუძნებლო დოკუმენტში კიდევ ერთი მისამართია მითითებული. ფორმულამ ეს მისამართი თემქაზე კარდაკარ ეძება. მიხეილ არახამია თქვენი მეზობელია? არა. არახამია ხ არავინ არა კაც. და ეს ვინ მიუთით? სადა აქვს მითითებული თვითონ? ყილი მისამართია, აქ არავინ არ ცხოვრობს არახამია. სადამფუძნებლო დოკუმენტში კიდევ ერთი უზუსტობაა. მიხეილ არახამიას მობილური ტელეფონი. საძიებო სისტემის მიხედვით ეს ლევან ნიორაძის სახელზეა რეგისტრირებული. ამ ნომერზე დარეკვის შემდეგ სატელეფონო ზარს მიხეილ არახამია არ პასუხობს. ბატონო მიხეილ, გამარჯობა. მაგალითად, თქვენი ნომერია მითითებული მიხეილ არახამიას საკონტაქტო ნომერში და არასწორია? არ არის სწორი, მე მიხეილ არახამია არა ვარ. თქვენ ვინ ბრძანდებით? ლევან ნიურა. კარგი, თქვენ იცნობთ მიხეილ არახამიას? არა, პირველად მეცნობი.
Михаил Арахамия, Украинис Радас депутатис, Давид Арахамиас Нахевардс Марис. Маграм формула с информацией Михаили да Давиди Эртманец Арис Нобенда, Эртманец тан контакти Арас Дросконьет. Абхазети зоми шемдек Михаил Арахамия Ромелиц Дрес Арсати Дзебнеба, Састумру Амиранис Шенобашиц Ховробда. Арахамия Дрес Арс Актакхта. Маграм Такхтен Мезоблеби Ромлебиц Арахамия Бис Оджахс Джерки Дев Гагри Данит Снобзнен. Георгий Вашадзе дарс унаболяром Михаил Арахамиас картул маутснебам куэгана дат овебинам. Асэвэ стратегия агмашенеблис лидери амткицепсром Арахамия гакрада миси повна шеудзлебелия. Вашадзе сайчот кидэвэрт гаремоэба сасахэлэпс. Миси мткицебит Арахамиям шипысы цамет апрелс да регистрира. Шемдекке ломгурчкуа селтан ромэлиц агмашенеблис самузат хутмачим дебаре партиз мецилэ да амавдроллад директория хэл шекрулеба гаапорма. Чкуа селс Арахамия мутхаром да Кирабебул офисши састало центри унда гаехсна. Садари, ес Михаил Арахамия. Савараудот, рогор самбове, сайту кукуэкнган гаипанес, ес адамияни. Рату апарек, мас хелс. Раймет кицемулеба, гагачния, чепта раймет кавшир. Ес нуловани. Саматал дамцалма органовима, ам саквестан дакавширебит, гаакетон конкретули ганмартебеби. Ту амас аракетепт, идеэртхим кицемулеба, аресо тавидан болумде, тавидан тхемамде, тквенхар, колцентри, колцентри пинастеба, картули оцнеба, колцентридан цилеб, зигебс. Стаукебияк, дацесебули, эгрецодебули, СУС, схуа магачиновсе. Вашадзе Бискавшис, Арахамиевтан категориулат гаморицхавс политикос истцмац. Давид Вашадзис мткидзебит гасакиравебел партс ломгурчкуасели ганкаргавс, ромелиц медиаши укве дгэбия арчндеба, исарца телефоно зарепс пасухопс. ЧПС Мисанис директори Арис Лонгуц Хуасели Ромельц Апхормепс Хелшекулебепс Суха Партебис Гакиравебастан Дакавширебит. Миямаши Арц Чартули Буарда Верц Кадецхотилебис Миребаши Вермивиреб Монацилеобас. Маграм Твитон Пакти Еха Мирац Кава Анализи Арис Залиан Саечо Имтеро Компания Ромельмац Икирава Ис Парти Арис Сами Койрисин Дапудзнебули Винми Арахамиас Миер Ромельц Арци Дзебнеба Саертот Садари Сацхорубс Аравин Арицис Мовида да, дадо хелшекулеба мисантан партис кираобастан дакавширебит. Финансур полиция склав ара период комс дацгабул гамодзиебазе. Цнобелером чхрега агмашенебелзем дебаре опиши анонимури зари сапудзолзе чхрега чатарда. Саубария савараудо колцентра бисарсе бобазе. Уцнобия гамоекит хатуара сакмис хвелазе саечо фигуранти Михаил Арахамия. Ромлис дакираве були парти ахла гамодзиебаз далу кулиакс. Оппозиция клав са гамодзиебо комиссии шекмис ауцилаблобазе саубровзда миачниатром. Картули оцнеба данаша улис дапа. Умравлесо бамбовс, ром саэрта шорисо гамодзиеба грдзелдеба, амитом са гамодзиебо комиссия вершей кмнеба. Мера цвици, классика ара, че тетрнил сакмис, тумца. Мевар мартали, тушва мартали, са гамодзиебо комиссия, зустат амитом гуинда. Тро ме, коментари гарва, кето има зэра цквиси мохоли левици. Арме дай ак хамшено баши мови панут хвайла, туки вин мезе аечуи, тау китхот, гамов китхот. Уилстуит, мы свин мест, марту есть как-то их нема, мы сюда мы шевели без сакмариси, там эти два слота сакме. А с этого лета цена став да вердема утану я раз вердикс, а грам факт я и сидром колцентре без данаша уле, эсари стальян тиди. Данаша уле диди скандали, но мы сейчас серьезно гамот зеба чим деба, да сам сухару аро. Сакартвелоши, АСТМА, Лаутриста, Стрикшитгаз. Давид Арахамиас, Эгрец Одобули Колцентрабис, Ахал Скандал Зесадац, Миси Нахевар Дзмис, Сахали Дагуари, Пигури Ревзганц Хадеба Аргаука Тебия, Чхрека Агма Шенебелзем Дебаре, Шенобаши Параскев Чатарда, Амога Булия Компьютер Ули Техника, Гамо Дзиебис, Интересе Бидан Гамо Динаре, Финансури Полиция Информация с Аравцелепс.